Arasulcloanta M11 საჯელასრულების დაწესებულებაში დღეს სპორტული დღე იყო. Arasulcloani მსჯავრდებულები საფეხბურთო მატჩში ცნობილ ვეტერან და მოქმედ ფეხბურთელებს დაუპირისპირდნენ. ღონისძიება საჯელასრულების და სპორტის სამინისტროების, ფეხბურთის ფედერაციის და სხვა ორგანიზაციების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. Ნელოვანია ყურადღებას ვანიჭებ და მომავალშიც ფიქრობ, რომ როგორც ფეხბურთის ფედერაცია, ანუ ამჯერად ანუ სხვისი ორგანიზებულია და ჩვენ ჩავერთვებით ასეთ პროექტებში და ჩვენ თვითონ ხელ შეუწყობთ ამ ახალგაზრდებს, რომ გორში დაუდგეთ და დავეხმაროთ. მე შეგნებულად ავთამაშობ, არც ვსაჯობ, იმიტომ რომ ორივე გუნდს ბალეშიკოვ, ასეთი სპორტული აქტივობები განსაკუთრებით არასრულწლოვანთა სარეაბილიტაციო განყოფილებაში ძალიან მნიშვნელოვანია. იმ მიზნის მისაღწევად, რომ ყველაფერი ხდება ცხოვრებაში, მაგრამ არ უნდა დაუკარგო მომავლის იმედი.